მუშაობას. Telekompania იმედის სახალი ამბების დეპარტამენტის ცვლილებების მოლოდინშია ჟურნალისტური სტანდარტების ამაღლება და საერთაშორისო გამოცდილების გაზიარება ქრონიკის გუნდს ტრენინგები ჩაუტარდება ამისთვის თბილისში ამერიკელი სპეციალისტი იმყოფება. Sam Suomi Tennesseeს უნივერსიტეტის პროფესორია ის ტელეიმედის ჟურნალისტების ოპერატორების და მემონტაჟეების კვალიფიკაციის ამაღლებაზე იზრუნებს. Suomi-ს მედიაში 40-წლიანი გამოცდილება აქვს, მათ შორის ტელეკომპანია CBS-იცაა. Suomi რამდენიმე წელია რაც მედია მაუწყებლობას უნივერსიტეტებში ასწავლის და 20 წელია მსოფლიოს მასშტაბით ტრენინგებს ატარებს. Some other ways to think the next couple of weeks to work. Დიდი იმედი მაქვს რომ საინფორმაციო სამსახურთან ნაყოფიერად ვითანამშრომლებ. Ჩვენ ვიცით რომ ჩვენ რეიტინგს არც ახლა არ უჩივით და ვლიდერობთ რეიტინგებში, მაგრამ არის რაღაც მიმართულებები, რაც უფრო მეტად უნდა გავაფართოვოთ, ეს ეხება ახალ მედიას, ეს ეხება მულტიმედიურ პროცესებს და ჩვენ ამ მიმართულებით ვიმუშავებთ ერთად, ის დარჩება ორი კვირის განმავლობაში თბილისში და იმუშავებს ჩვენთან ერთად.